როგორ შეიძლება ახლა რომ აი მაგშედეგებით არ იყო კმაყოფილი ეს არ არსებობს რა. ალბათ ბოროტიკაცი უნდა იყოს მაგშედეგებით რო არ იყო კმაყოფილი ეს უბრალოდ საამაყო ფაქტი არა ახლა უელს უგებ უელსში იტალიას უგებ კაი ხო შეიძლება ბევრმა კრიტიკოსმა თქვას რომ აი ნუ იტალია იქ იყო რა არა აქ მაგას მნიშვნელობა როდის მოგვია გინდა იტალიისთვის გინდა უელსისთვის ხო მოხდა ახლა ხო მაგის არ დანახო არ შეიძლება მაგრამ რაც შეეხება თუ როგორ ვითარდება რეალურად ქართული რაგბი მაგაზე მე კომენტარს ვერ გავაკეთე იმიტომ რომ სხვათა შორის ძალიან შორი ახლოს უყურე მაგამბოს რა აი როგორ ვითარდება თვითონში და ჩემპიონატი თუ რას აქცევა ყურადღებას იმას რომ აი მაგალითად მოვლთაობა წამოვიდეს თუ როგორ უდგებიან მაგ განვითარებას ეს ყველაფერი მე არ ვიცი და მაგას ვერ გეტყვი ახლა ნაკრებს რაც შეეხება თვითონ ნაკრებს რაც შეეხება ხო დღეს არ შეიძლება ითქვას იმაზე რომ ეს რაღაცა უელსთან ჩავიდნენ და უელსელები არ იყვნენ კარგად რა ძალიან კარგად იყვნენ და ნუ ბიჭებო მოიგეს რა და აი მოდი ზუსტად ის თაობა მოდის რა რომ სოფლიო რომ მოვა სოფლიო რომ მოუკვე ხალხი სხვანაირად გიყურებს ახლა საკითხავი ის არის საქართველოს ნაკრების ბედი ყოველთვის იყო ხოლმე დაყნობილი სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ თვითონ საფრანგეთის ჩემპიონატზე დღეს რო გადახედო ფაქტიურად წამყვანი მოთამაშეები და იმ დროიდანაც ვინც ყავს ფაქტიურად საფრანგეთის ჩემპიონატში თამაშობს თქო კარგად იცით ფრანგებმა ახლა შემოიტანეს ეს კანონი რომ უნდა იყო საფრანგეთის ისა რა ქვია აკადემიის აღზრდილი რა დარქოს ჟიფი რა ჟუორ ფორმაციონ ფრანსეზ ეს ნიშნავს რას რომ 18 წლის უნდა იყო მინიმუმ აქ რო იყო მაქსიმუმ 18 წელს უნდა იყო და გაიზარდო 22 წლამდე აქ რო გახდე ფრანგი მოთამაშე. არ აქვს მნიშვნელობა შენ წარმოშობას რა. ეროვნებას არ აქვს მნიშვნელობა. თუ ვერ გახდები ფრანგი მოთამაშე, ნახე რა ხდება გუნდში აიგინოთ ჩვენ დღეს, ჩვენ გვაქვს რაღაც კოტაცია რა. ამაზე მეტი უცხოელის თამაშის უფლება არ გაქვს. ადრე არგენტინელები, ქართველები და რუმინელები ითვლებოდნენ როგორც ფრანგული ლიცენზიის მატარებლები. აი მე როც ჩამოვიდი, არ ვითვლებოდი საერთოდ უცხოელ მოთამაშებად. ითვლებოდნენ ზელანდიელები, ავსტრალიელები და ესა რა ქვია სამხრეთელები. ანუ ლეგიონერებად არის. ხო, ჩვენ არ ვითვლებოდ. აი დღეს უკვე ვითვლებით, ხვდები რა ხდება. ახლა რის თქმა უნდა ამით, ნახე. თუ კი ამათმა ეს კოტაცია ყოველ წელიწადს აკლებენ და აკლებენ იმის მიღწევა უნდათ, შიდა რაგბის ინდონეზია განვითარებული უნდათ, რა რომ ფაქტიურად რაც შეიძლება 3-4 ლეგიონერი ყავდეს, დანარჩენი იყო ფრანგები დაკომპლექტებული რა. აი ამას როდესაც მიაღწევენ აი ჩვენი ქართველი ბიჭები რა, ვისაც აი ხო ხედავ რა მდგომარეობა, როგორ არ შეიძლება რომ აქ გამვითარდე, ხო? ხო ხდები? აი როდესაც უკვე ამას მიაღწევენ და ვთქვა ჩვენი ქართველი ბიჭები კი იქნებიან კაი ბიჭები, მაგრამ გვექნება უკვე კონკურენცია სხვანაირი აი ფრანგებთან რა. მაშინ რა იქნება საქართველოს რაგბი საკითხავი აი ეგარი რა. აი გადახედეთ ნახეთ რუმინეთის წარსული ცოტა. აი რუმინეთის ნაკრები როცა იყო იმ მაღალ დონეზე და რუმინეთის ნაკრებსაც აქვს ფათაშორის უელსთან მოგებული და საფრანგეთანაც აქვს მოგებული რა. მაგრამ მე რა დროსაც რუმინეთმა დაუძახა თავის ლეგიონერებს და ეს მოხდა დაახლოებით 2008-2011-2012 წლებში, როდესაც უკვე შიდა ჩემპიონატი ფრჩხილებში ჩავსოთ გავითარეს რა. იმის მერე რუმინეთის ნაკრები ხა დღეს არავინ არ თქოს რომ რუმინეთის ნაკრები რაღაც დონის რაკ თამაშობს და სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცი. დღეს რუმინეთის ნაკრებმა დონე დაწია რა იმასთან შედარებით, რასაც თამაშობდა ადრე რა. ამიტომ რისი თქმა მინდა რომ საქართველოს თუ რა დონეზე ვფიქრობთ მაგას მაგ საშიშროებას და მაგ საფრთხეს რომ აი რა დღესაც საფრანგეთში ვეღარ ჩამოვიყვანთ ამ ბავშვებს ან ძალიან პატარებს წამოვიყვანთ იქიდან ხვდები რას გეუბნები და მე როგორ შევმატებთ მაგალითად ტალანტს საქართველოს ნაკრებს ხო დღეს აი მითხარი რა რამდენი მოთამაშე თამაშობს საფრანგეთში და რამდენი მოთამაშე თამაშობს მე საქართველოს თვითონ ნაკრებში რა ხვდები რას გეუბნები ეს იყო ყოველ ყოველთვის რა პროცენტულობით ეს წამყვანი მოთამაშეები გინდა არ გინდა საფრანგეთში იყვნენ ხოლმე რა ეს ეგრე იყო რა იმიტომ რომ აკაური პირობები გაძლევდა იმის საშუალებას რომ რაღაც დონით უფრო მაღლა იდგე რა სამწუხაროდ ქვია ამა სამწუხაროდ ვიძახი ვიდრე თვითონ იმაში რა ქვია საქართველოს ჩემპიონატში რა თქმა უნდა კარგად ის საქართველოს ჩემპიონატი როგორ არის და რანაირად ბავში რაც ამა მოწადინებული იყო და როგორც ამდა იყოს უბრალოდ არ გეძლევა საშუალება რა თქმა უნდა ვითარდება ახლა მოედნებია ის არის ამას ამის დამალოც არ შეიძლება როგორ არ ვითარდება აი იმას რომ ვიძახე 2002-2001-2003 წლებში ამაზე გუდრონზე ვარჯიშობთ რა მაგაზე დღეს ახლა მოედნებზე ვარჯიშობ ხო სანთეტიკია თუ არ არის ხელოვნური თუ არ არის ხელოვნური ხო აქვს საშუალება ბავშვმა რომ თან იბანოს კიდევაც მაგრამ იმის მერე თუ რამდენად ვფიქრობთ იმაზე რომ ადამიანი რომელიც ზრდის ამ ბავშვს ის არის კალიფიკირებული ანუ
თუ აქ იმას იმის შესაძლებლობა რომ ზუსტად მიეწოდოს იმბოს რა ჭირდება რომ ის გახდეს მეორე ბოლოს ხო რომ გახდეს აი მურაგბი აი ეგ არ ვიცი მაგას რამდენად აქციონ ყურადღებას ეგ არ ვიცი იმიტომ ხოლმე მე ვიცი რა ვიღაც ვიღაცები არის ამ ტურნელები მაგრამ იმიტომ არის ამ ტურნელები რომ აი ცუდად არ მინდა გამომივიდეს მაგრამ იმიტომ რომ თვის ბოლოს ხელფასექტორი ამ ტურნელობა ბუდიში და სულ არ აინტერესებს რა ხდები რა იქ არის რა ერთხელს რაგბი უთამაშია და იქ არის რა ეგრე არა და ალბათ იმას არ ნიშნავს შეიძლება მაგალი დონის რაგბი ქონდეს ნათამაშები მაგრამ ვაფსაერთ არ ქონდეს იმის რა ქვია ტალანტი რო და იმის ნიჭი რო იყო მწვნელი მაგრამ ეხლა დღეს რასაც ვაკურდები რა ვიცი ვისაც რაგბი უთამაშია ფაქტურად მწვნელია ზოგი ბავშვთა გამითარების ზოგი დიდთა გამითარების ზოგი რაღაცი და არა ლიცენზირება არა იქ აძლევენ ლიცენზიებს არის რაღაცა ეგრო აძლევენ ლიცენზიებს მაგრამ ლიცენზიებს ვინ აძლევს მე საკითხავი ეგ არის და იმან რატო აძლევს მაგალითად ის და თუ რომელ თუ რა კრიტერიუმს ექვემდებარება ეს ლიცენზიები და ეგენი ეგ არ ვიცი რა არც ვაკრიტიკებ უბრალოდ მე ცოტა რაღაც ისე უყურებ მაგ საკითხს არის ქალაქი ბრო საერთოდ რა აქვს არ აქცევა უყურებ თვითონ ქვეყანა ხო არის რაგბის მოყვარული ქვეყანა მაგრამ არის ქალაქები სადაც ჩახვალო ნუ რაგბი არის ცენ მარტო ფეხბურთი არის ანდაც ფეხბურთიც არის და ასე შემდეგ მაგრამ ქალაქები სადაც რაგბი არსებობს არ არსებობს ახლა ვინმე მოყვარულ რაგბის მოყვარულს რო კითხო და მამუკა გორგოძე არიწოდეს რა აქ ორი ვარიანტია რა ან კარგად დაგისახასიათებენ ან ცუდად მაგრამ ორივე შემთხვევაში პიროვნებას იცნობენ რა ეს არის ყველაზე მთავარი ხდები რა გეუბნები აი ხო და არა მაგაზე ორი აზრი აღარ არსებობს მე ჩემ ცხოვრებაში ნახევარი გავატარია აქ მე საქართველოში რაგბი დაიწყე 2000 წლის ნოემბერში. 2003-ში ჩამოვიდი აქ. რაგბი სადვისტავი საქართველოში თუ საფრანგეთში? საფრანგეთში, ხო? აი სად შევიქმენი როგორც ზრდასრული ადამიანი საქართველოში თუ საფრანგეთში? ხდები რა სკა? ისეთ საფრანგეთში. ამიტომ მე მის დაკარგვაც არ შეიძლება. მე ამას ამათ არასდროს არ უკარგავ ამას, რა მე ჩამოვედი, ჩემი ჩანთა იწვენი და დაახლოებით 18 კილოს რა. დღეს რომ მე უკან დაუბრუნდე ალბათ 18 ტრაილერი დამჭერდება რომ უკან ჩავიდე რა. ეს ყველაფერი მე აქ შევქმენია და მე იქ რო ჩავიდე და რო ვთქვა ჩემი ცოდნა გამოივიყენო თუ რაღაცა ეს მეზედ მეტება ეს ამბავი რა. ხდები რა ზგო. იქ არიან ხალხი კაცო და არის ხალხი ვისაც დაბრუნების სურვილი აქვს. ანუ იმას ვიძახ რომ მე დაბრუნების სურვილი არ მაქვს, მაგრამ მე არ მინდა ის რომ რაღაცნაირად თქვა რომ აი მე რო დაუბრუნდე ჩემ ცოდნას გამოვაყენო. შეიძლება ზუსტადაც არ მაქვს ის ცოდნა რა. შეიძლება ჩემზე კარგად იცენდა მეტად იციან რა. შეიძლება იქნება და აქაურ სიტუაციას უფრო კარგად ვარ მორგებული რა. მე არ მიყვარს. რაღაც რაღაცებს ვერ ვიტყვი რა, რაღაც რაღაცები არ მიყვარს რა, რასაც აი თავის გადამეტება. მე რომ მითამაშია, მე ჩაოლებრო ერთ-ერთი მოკვდავი ვარ, როგორც ნებისმიერი სხვა რა და არც თავს არ ვინდაბლებ რა მაგით. მაგრამ რო თქვა ის რომ აი მე ჩემ ცოდნას გამოვაყენდი და რაღაცით პროგრესს განვიცდით რა. ესე ზედმეტი იქნება ჩემ მხრიდან. შეიძლება არანაირი პროგრესი არ განვიცადო და პირიქით რეგრესი განვიცდინო, მაგრამ აქ სადაც ვარ, მე ვთვლი რომ ჩემს ადგილზე ვარ რა, ხვდები რა ზგონ. აი მე რასაც ვაკეთებ, მე იმას ხვდები თუ როგორ იღებენ. ხვდები? და რო ხედავ რომ რასაც შენ რა იდეებიც გაგდა, რასაც აძლევ და იმას კარგად იღებენ და კარგად იყენებენ. ცოტა რთულია რომ თქვა რომ მე წავალ და იქაც იგივეს გავაკეთებ. იქ შეიძლება საერთოდ ვერ მიიღონ ის ჩემი ნათქვამი რა. მე ხო გინდა არ გინდა ფრანგული კულტურა მაქვს, ანუ ფრანგული რაგბის კულტურა მაქვს. მე ქართული რაგბის კულტურა არ მაქვს. ხვდები? და ამიტომ ახლა ვიღაცამ შეიძლება ცუდად მიიღოს ეს ჩემი ნათქვამი, მაგრამ არ მაქვს ეს ქართული რაგბის კულტურა რა. მე მაქვს ფრანგული რაგბის კულტურა. მე როცა ჩამოვედი აქ, გეუბნები, 3 წელი ვთამაშობდი იქ. 3 წელი ისიც ხან ვიყავი რუსთავში, ხან ვიყავი აკადემიაში და მე აკადემიიდან ისე გადმოვედი რუსთავში და მე ისე გადავედი. აი რაღაც აქეთ იქით ვიბოდიალი, ასე ვთქვათ, აი ერთ და იგივე კლუბში დიდხანს რო ყოფილიყავი, არ ყოფილვარ და მე უცებ წამოვედი აქ რა. ჩამოვედი აქ, ვიყავი 19 წელს როცა ჩამოვედი. ეხლა ხვდები 40 წელს. ხვდები და ამიტომ ცოტა რთულია რა. იქაური მე ისიც არ ვიცი სად რა ხდება და როგორ ხდება. რა არის იქაური ისა რა კულტურა რა, აი რაგბის კულტურა, როგორ იწებენ ვარჯის, როგორ არის წებენ ვარჯის. აქ ყველაფერი ვიცი რა. რთული ჩემი აზრით არც ერთია და არც მეორე, ეს ყველაფერი პროცესი უბრალოდ სიამოვნებაა რა და რატო არის სიამოვნება? ეხლა ნახე. ყოველთვის მაგას ვიძახი ხოლმე რა, რომ აი რა არის ჩვენი ხელობა. რაგბს თამაშო, უკვე თამაში არის, ხვდები რა ზგენ. ამას ხო არ შეიძლება რომ რაღაცა დაარქვა ისეთი რომ რაღაც ძიმე ტვირთის ტარების ეს ამბავში და რაგბს თამაშობ რა, წარმოიდგინე. მოდი ხარ და თამაშობ და მაგაში ხელფას გიხდიან და აგერ ხალხი ტასს გიკრავს უხარიათ,
გარეთ გადიხარ ყველა მომღიმარი გესალმება და რა ვიცი, ყველას უნდა რომ პატივი ქცეს და თამით უმეტეს ამ ქალაქში ეს ქალაქი მარტო ამ რაგბით ცხოვრობს და მიშლენთ, ხო გითხარით კიდევაც რა და აქ ისე ვართ, რა ვიცი, დავდივართ არ არსებობს რომელიმე კარებს დავაკაკუნო და კარები არ გაიხსნას რა, აი აი ესე ის არ და ეგ რთული რთულად არ ვიმეჩნა, რთული ერთადერთი ის იყო რომ ეს აი ტკივილი უნდა აგეტანა ეს რა თქმა უნდა რთული რეჟიმი უნდა აგეტანა ამ ყველაფერს მე ეჩვევი რა, აი ტკივილები ცხოვრობ ფაქტიურად, ხო ის ტკივა, ის ტკივა, ის ტკივა, მაგრამ მე რობერდები მიუღედავთ უფრო მეტად ტკივა რა და ამ ტკივილებს თუ აიტან მე მარტო სიამოვნება. ახლა მწვრთნელობას რაც შეეხება რა, აი მწვრთნელობაში რა არის რთული? არც არაფერი არ არის რთული რა. რაც იცი და რაც შეიძლება, აი ჩემი მიდგომა ეგეთია რა, ყოველ შემთხვევაში მე სპეციალურად მე დიპლომი არ ამიღია მაგის გამო რა და მე ვეწინააღმდეგები იმას, რომ მე ვიცი ქრასაც ასწავლინ როგორ თვითონ აქ საფრანგეთშიც რა. მე ვეწინააღმდეგები იმას, რომ აი ეს მიდგომა, ეს მიდგომა რა, აწუხნელის მიდგომა, მე ვერ მიუდგები ამათ რა. მე ამათთან ზოგიერთთან მე აქ ნათამაშებიც მაქვს ამათთან ერთად. ზოგიერთთან კი არა, ფაქტიურად 50%-თან ბიჭებს ვშიც მე ვოვარჯიში მაგათერთად თამაშობდი, მაგრამ მე როცა ვთამაშობდი მე ის ავტორიტეტი მქონდა იმათთან, რომ დღეს რომ მე მაგათი მწვრთნელი ვარ, ზუსტად ეგრია და ყველა თავის სიმაღლეზე დგას რა. მე არ მიჭირს ეგა და არ მიურთულდება, მაგრამ მე თავიდანვე აქ ხوار გავხდი მწვრთნელი, ხო მე ხო ჯერ ლაროშელში წავიდი ერთ წელიწად და ლაროშელში ვიყავი და იქ რო ნახე რომ ადვილია რა, რთული არ არის, იმას უბრალოდ უყობ შენ ცოდნას რაც იცი, ხო და მე რო ვინც მოყვება, მოყვება და ვინც არ მოყვება, მაშინ გვერდზე ჯდება რა, ეგ კარაქტერიც უნდა გქონდეს და ეგ ხასიათიც უნდა გქონდეს, ან გამოყვება, ან თუ არ გამოყვება და კარგად იყოს რა, აი ეგრია რა, ხო თუ მომყვები, მომყვები, თუ არ მომყვები, მაშინ შორიდან მიყურებ რა. მე ესე მოქმედებს საერთოდ რა. სპორტში რა ვერ მოვასწარი, მაგას ვერ გეტყვი, იმიტომ რომ მე ხო გეუნე იმას საერთოდ ვერც ვიფიქრებდი თუ მაგალითად ამ დონის რაკს ვითამაშებდი. რო გადავხედო ჩემ ცხოვრებას, თუ საიდან მოვდივარ, თუ სად ვიყავი, თუ რა შეიძლება ყოფილიყო ჩემი ცხოვრება, ეს ყველაფერი შანსია, წაღავ ლაპარაკობთ შრომის ფასია, რა თქმა უნდა შრომის ფასია, მაგრამ როგორ მოხდა რომ ამ კაცმაც მუხლი იტკინა, ვის გამოც მე ჩამოვედი აქა რა, ცოტა ხანი შემცვლი და იმანაც, ანუ ერთდროულად გამომიჩდა ორი გუნდი, ხო ხდები რას გქენ და აქ მე უკვე იყო ჩემზე დამოკიდებული თუ როგორ გამოვიყენებდი ამ შანსს. აი გული არაფერზე არ მწყდება, იმიტომ რომ ამას ხომ მე ვერ წარმოვიდგენდი. და უცებ მოხდა, რომ მოხდა გამოვიყენე ეს შანსი და დაურჩი. თავიდან მქონდა 4 თვიანი კონტრაქტი რა და ეს 4 თვიანი კონტრაქტი გადაიზარდა 17 წლიან კარიერად რა. მიმიხვდი რას გქონდა და აი როგორ შეიძლება რაღაცაზე გული დამწყდეს, ხო არ არსებულია რა. გული ერთადერთი იმაზე მწყდება, რომ აი ევროპის ჩემპიონები ვერ გავხდით. მიუხედავად იმისა, რომ ფინალში აი ძალიან ახლოს ვიყავით, აი ძალიან ახლოს ვიყავით, მაგრამ მაინც წავაგეთ და აი ამაგაზე მწყდება გული. ის რომ კლუბი პირველად გახდა საფრანგეთის ჩემპიონი და მაგის მონაწილე რო ვიყავი, ეგ ალბათ აქ არასდროს მე მოუკვდები და ეგ არასდროს არ დაუვიწყდებათ. აი ის გუნდი ვინც ჩემპიონი გახდა პირველად საფრანგეთის რა და მაგაზე დიდი ბედნიერება კიდე არაფერი არ არის, იმიტომ რომ საფრანგეთის ჩემპიონობა აი დღეს ვისაც გინდა კითხოთ რა, ჩვენ ჩამოსულ ხალხს რა თქმა უნდა უფრო ევროპის ჩემპიონობა გვაინტერესებს, მაგრამ თვითონ აქ დაბადებულ ხალხს თავის ქვეყნის ჩემპიონობა მეტად აინტერესებს ვიდრე ევროპის ჩემპიონობა და თუ დააკვირდები ვინც ევროპის ჩემპიონები ხდებიან, ეს არის უფრო მეტად დაკომპლექტებული გუნდი ლეგიონერებით. ისინი სხვანაირად თამაშობენ ევროპის ჩემპიონატს რა და გუნდი რომელიც არის დაკომპლექტებული უფრო მეტი ფრანგებით, ისინი სხვანაირად თამაშობენ შიდა ჩემპიონატს. აი ეგ არის. გულის დაწყვეტის ამბავში ეგრო ევროპის ჩემპიონი ვერასდროს ვერ გახვით, მიუხედავად იმისა, რომ რამოდენიმე ჯერ ვიყავით ფინალში და ძალიან ახლოს ვიყავით, მაგრამ სამწუხაროდ ვერ გავხდით. აი მაგას შეიძლება დამწყდეს გული. დანარჩენი ის რო კოვიდმა რაღაც შუაში გააჩერა ჩემი კარიერის დასასრული. მაგაზე, მაგრამ როგორ ხდება იცი, რაღაცა გაჩერდა და ჩემ ცხოვრებაში რაღაც სხვა დაიწყო რა და ის სხვა რაც დაიწყო მაგის საშუალებაც მომეცა რა და არც მაგაზე არ მწყდება გული რა და შეიძლება ითქვას რომ გული და რაღაც სინანულის გრძნობა არაფერში არ მაქვს გარდა იმის რომ ევროპის ჩემპიონი ვერ გავხდით რა. მე ესეთი პიროვნებაა რა, თუ კაი ურთიერთობა გვაქვს ვილაპარაკებთ და გელაპარაკებთ და ურთიერთობა მექნება და თუ არა მაქვს ჩემ ვერც სიტყვას გაიგებ და ვერც პასუხს რა, ეგრია რა. ზოგს უყვარ ვარ მე ესე ვარ რა და ზოგს კიდევ ძულ ვარ და ვისაც ძულ ვარ იმათ სიყვარულსაც არ ვეძებ რა. აი ეგეთი ისა რა, ხო ჩემი აზრით ყველასთან კაი ურთიერთობა მქონდა, რა ვიცი, ახლა იყვნენ რა თითო-თითოს ვერ გამოვყობ ესე, იმიტომ რომ აი ეგრე არ შეიძლება რა თქმა უნდა, ყველასთან რაღაც უფრო მეტი გაქვს ვიდრე ნაკლები გაქვს და ასე შემდეგ რა, მაგრამ თითქმის ყველასი გეიმედება როცა მაგათთან ერთად ხარ, როგორ შეიძლება ეჭვი შეიტანო იმ დროს, აი ვისთან ერთადაც ხარ თუ კი იმ დროს ეჭვი შეგაქვს რომელიმე მოთამაშეზე რა,
თვითონ ჯობია საკუთარ თავს დაუსვა კითხვა რომ თუ იმსახურებ თუ აქ ხარ რა. რა როგორ შეიძლება აგერ 23 კაცი ხართ ან გინდა 15 კაცი ვინც იწებთ და შენ თავში უშვებ იმას რა უნდა ეს კარგად ითამაშებს არ ითამაშებს და მაშინ შენ ვინ ხარ შენ რა შენ იმაზე უკეთესად ითამაშებ? არ შეიძლება მაგის დაშვება თავში არ შეიძლება თორე მაგას თუ უშვებ შენ ჩემს ეს არ იმსახურებს საერთოდ რომ მოედანზე იყო და საერთოდ ამ ბიჭებთან ერთად იყო რა მაგის დაშვება არ შეიძლება რა მithumete საქართველოს ნაკრებში არ შეიძლება აქ შეიძლება რაღაცა დონეზე დაუშვა და ესეც არ არის кай რა ხლები მაგრამ საქართველოს ნაკრებში ვერ იტყურა იმ ნეტა იმას ეთამაშა ნეტა ამას ეთამაშა რა ხა ეგრია რა იქნება შენ იქნება მე არ უნდა მეთამაშა და მე ვთამაშობდი მაგას სიმართლეს ბოლო ჯამში ვიმეტყვის მაგაზე მე რა ვიმსახურებდი როცა დამძახე ეს როცა დამძახე 20 წლის ვიყავ ვიმსახურებდი მე რა მინდოდა იქ რატო დამძახეს ხო რატომ მისახურებდი მაგალითად აი სხვაზე მეტად ვინც ჩემ ადგილზე იყო იმ დროს და ჩემი წლოვნების ბიჭები იყვნენ ეგენი იმ დროს აი ერთი წელი დიდები იყვნენ და ერთად ვიყავით ახალგაზრდულებში რაღაცებში რატო დამისახურე მე და რატო არ დამისახურე იმან იმ დროისთვის რა იყო განსხვავებული არ ვიცი რა და მაგითო ეგ მაგაზე პირველი ხელფასი იყო სკაში ვთამაშობდით და იყო 35 ლარი და რაში დავხარდით იცი აი 300 არაგველებს იყო ხაჭაპ სახაჭაპურე რა და ხაჭაპურეში დავხარჯეთ 35 ლარი რა. აი იყო ჩემი პირველი ხელფასი. მე რო გადავედი აკადემიაში რო გადავედი, მქონდა 50 დოლარი ხელფასი. და პლუს მქონდა 100 ალდაგის ბილეთი. ანუ რო ჩამოსულიყავი რა რუსთავი თბილისი. ხო და მერე გამიხდა ისევ აკადემიაში მომიმატეს ხელფასი სხვათა შორის და მერე გამიხდა 100 დოლარი. ამას გეუბნე 2002-ში თუ 3-ში რა. სხვათა შორის ხალხი პატარა ბიჭის არიყო ხა 100 დოლარი არიყო ცუდი ესა რა ქვია ფული რა. და 150 ბილეთი მომწეს ხა ის 50 ბილეთის რა უნდა მეთქვა რა მექნება რა. ჩემ მეზობლებს ურიგებდი ხოლმე აი ჩემ დასვაძლებდი რაღაც. ვიყენებდით რა. აი ეგრე იყო ჩემი პირველი ხელფასი. რა თქმა უნდა რაფში ნუ გოდერძიშვილიძე რო გავიცანი პირველად ეს ჩემთვის იყო ძალიან დიდი პატივი რა გოდერძიშვილიძე გავიცანი სკოლა რო დაუმთავრე მაშინ გავიცანი გოდერძი რა მე ახლა დაწყებული მქონდა რაგბი გოდერძი უკვე აქ ბეზიეში თამაშობ და ბეზიე მაშინ ეხლა არის მეორე დივიზიონში მაგრამ მაშინ ბეზიე ტოპ 16-ში ძალიან მაგარი კლუბი იყო და ისტორიულად მაგარი კლუბია ბეზიე რა არ ვიცი 17 ჯერ ჩემპიონი და ასე შემდეგ რა მოკლედ და ბეზიეში თამაშობდა, მაშინ გავიცანი გოდერძი. და ნუ გოდერძი იყო ჩემთვის მისაბაძე ადამიანი, იმიტომ რომ წამოვიდა, მაგანაც აი ძალიან შორიდან დაიწყო და იმ დროისთვის ის ბეზიეში უკვე ის იყო რა. ძირითადი შემოადგენლობის მოთამაშე იყო და მაშინ ის ახალგაზრდა იყო მაშინ ახლა. მე სკოლა მქონდა დამთავრებული გოდერძის მაშინ. გოდერძი 21 წლის იყო თუ არ ვიცი, დაახლოებით მასე რა. ხო და მისაბაძე აი მაქსაკეთში ეგ იყო. რა თქმა უნდა მე აი ბიჭები რომ მოდიოდნენ აქეთ რა და რასაც იგებდი რა და ხო გესმონდა ხოლმე რომ აი იქი მან кай თამაში თამაშა იმან кай თამაში თამაში და ყველა ბიჭი ფაქტიურად მისაბაძი იყო და სურვილი ქონდა რომ შენ წამოსულიყავი აი ოღონდ გამოსულიყავი ეგ რა შეეხა მაგრამ ისე აი რომ ვარჯიშის დროს არ ვიცი ეს მართალია თუ არ არის მართალი მაგრამ мама ჩემი მეუბნეოდა ხოლმე რა როცა ჭიდაობაზე დადო ცოტა წუწუნებდი ხოლმე რა ეხლა როგორ სიმართლე გითხრა რომ ბავშვობიდან ძალიან მიყვარდა ვარჯიში არაზოს არ მიყვარდა ეს სიმართლეს გავუმართოს რა ვარჯიში ძროს ყოველ ზარმაცი ვიყავი აბსოლუტურად ყოველთვის რა იმას ვერ ნახავდი რომ რაღაცა ზედმეტი გამეკეთებინა იმაზე მეტი რაც უნდა გამეკეთებინა აი ყოველთვის ეს ჩვენდანა ბავშვი ვიყავი ხოლმე ბავშვობაში მე უკვე რომ წამოვიზარდე ის ჩემი ვალდებულება გახდა და ნუ ამას მე ესე ვაკეთებ იმიტომ რომ ეს იყო რა რომ შემინარჩუნებინა რაც მქონდა რა მარა ბავშვობიდან ისე თლად გითხრა რომ აი რაღაცა წავიდოდი და მარტო კა ვირბენდი და რაღაცები მაგას არასდროს არ ვაკეთებდი ხოლმე რა. და мама ჩემი მეუბნეოდა ხოლმე ეს რაღაც, აი სიტყვებს გეუბნები რა. რო ისაო რა ქვიო. როდესაცო თედიაშვილი, არ ვიცი რამდენად მართალია არ არის მართალი რა ეს мама ჩემი მათხოვდა თუ მართალს მომონდა არ. მეუბნა და რო თედიაშვილიო როდესაცო ჩემპიონი გახდაო რა, არ ვიცი საბჭოთა კავშირის ვიღაცამო რაღაცაო. რაც საჩუქარი გამოგზავნაო წერილთან ერთად და თქვაო ესეთი რაღაც რომ ეს იმ სპორტსმენსო რომელიცო ახალი წლის ღამესაცო საჭიდაო დარბაში ატარებსო რა აი თვითონ ვარჯიში მამაჩემს გამეცვიცეს რამდენიმე ხო და აი ეხლა ეგ ხო მითხრა მე ხო ბავშვია რა იმ დროის ჩემპიონი იყო დავით როცა ახალი წლის ღამესაც ვარჯიშობდა იმიტომ ვიზახთა რომ მე რო ახალი წლის ღამეს ვარჯიშობო ვიღაცა ჩემი კონკურენტი ოპონენტი ის ისველებს ერთი დღით მეც
მემზადები მე, ეგ ნამდვილი ამბავია. ხო და აი რთულა მან ნამდვილი ამბავია, მე ყოველთვის რაღაც ეჭვისთვალი თუ ყურებდი, მაგას მეთქი მამა ჩემი მეუნეო, იმიტომ რომ ვივარჯიშო მეთქი, მაგრამ აი ეგ მქონდა ხოლმე ყოველთვის, რომ მეთქი როგორ მოახერხა მეთქი ბავშვობაში ახლა ახალი წელი ჩვენც ხო იცი რაც იყო ახლა ისეთი ამბავი იყო და მე აი როცა ჩამოვედი და აქ რო გვიწევდა ზუსტად ახალი წელი დღეს ვარჯიში და პირველში თამაში რა და უკვე ფაქტიურად რო ახალი წელი აღარ არსებობდა ჩვენც ერთხელ უცხარი მამა ჩემს კიდევაც რა რა გინდა მეთქი ხო მიაღწე მეთქი აგერ 31 წელი ვარჯიშო და პირველში და ვითამაშოთ მეთქი და ეტი რა გინდა აი მქონდა ხოლმე რაღაც რაღაცები ახლა გააკ თავში რა რომ როცა გიჭირს იძახი რომ თუ კი ის ვარჯიშობდა ახალი წლის ღამე შენ მაგალითად როგორ უნდა ივარჯიშოს ვადროს რა ვიცი აი ეგრეთო როგორცაც თუ მე კუმირი ვიღაც მიმებაძა რაღაცა არა ეგ ხასიათი არ მაქვს რა არ მიყვარს არავიზე მიბაძო არ მიყვარს რაღაცა ჩემებური უაზრო ხასიათის კაცი ვარ მიყვარს მე როგორც მიყვარს აი ესე რა არ მომწონს რა სხვა რასაც აკეთებს აუცილებლად ის უნდა გავაკეთო რა პირიქით შეიძლება სხვა რასაც აკეთებს იმის საწინააღმდეგო უნდა გავაკეთო შეიძლება ვინანო კიდევაც, მაგრამ აი ხასიათი მაქვს რა. რასაც ჩვენ გააკეთებ, იმას მე არ გავაკეთებ რა. მე გავაკეთებ სხვანაირად. ჩემებურად. ხო, აი მე კვარაცხელიას ბევრი რამის გმარშემლე გარდა იმის, რომ როგორც ნებისმიერი ქართველი ამაყობს, მიუხედავად იმისა, რომ მე ფეხბურთის გაგებაში არ ვარ რა. საერთოდ გაგე, ახლა უყურებ სოფლიო რო გადის უყურებ, მაგრამ ისე ჩემპიონატს რომელიმე თამაშს უყურო, ეს ცხენია კიდევაც ხომ მაგალო რო ვიძახებს, მთელი სოფლიო უყურებს ფეხბურთს და მთელი სოფლიო სიამონებას იღებს, მაგრამ ეხლა მე რო აი სოფლიოს თამაშებიდან ვიღებ სიამოვნებას რაზეა საუბარი მაგრამ აი კვარაცხელიას რაც შეეხება ზუსტად ისე როგორც ყველა ქართველი ისე ვამაყობ მაგრამ რეალურად იმიტომ რომ ეს ბიჭი ქართველია და მე რაც მესმის ზუსტად იმით ვამაყობ თორე მე რო გითხრა რომ ერთ თამაში მაინც მინახია აი მცხენია კიდევაც მაგითო არ მინახია რა არ მინახია მაგრამ ის მიხარია კაცო რომ თელი მსოფლიო ალაპარაკა და ნებისმიერმა ქართულმა მარტო კვარაცხელიმ კიდე ნებისმიერმა ქართულმა ნებისმიერ სახეობის სპორტში ხელოვნებაში და საერთოდ ისედაც რა რა ვიცი მეცნიერებაში აი კაი იქნებოდა მეცნიერებაში რო ხალხი ავალაპარაკოთ ეგეც კაი იქნება თორე სპორტით აა აგერ კვარაცხელი აგერ ტალახაძე რა ვიცი აი კიდე მოჭიდავეები ჯუდოისტები როგორ არა მაგრამ რა არც ის სპორტი ხო ხედავ როგორი მოკლე დრო არის რა რაღაც აა ალაპარაკი 10 წელი ალაპარაკი და მე გინდა არ გინდა ხალხს ავი ეს ნორმალურია რა არავინ არ რჩება რაღაცა იშვიათები რჩებიან იშვიათ ფენომენი დარჩება სპორტს როგორც აი დაუვიწყარი აი როგორც პელე მარადონა და უსურვებდი კვარაცხელიას ზუსტად რომ აი მსოფლიოს ელაპარაკა მაგრამ მსოფლიომ რომ მაგდონეზე ელაპარაკოს ამას ხო ვერ გავექცევთ ამ რეალობას რომ თვითონ ქვეყნის ნაკრები უნდა იყოს მასე ხო? რამდენჯერ გახდა არგენტინა ჩემპიონი, პელე რამდენჯერ გახდა ჩემპიონი და აი ეგ არის, ახლა ეგ ბიჭი რო თამაშობდეს, რო იყოს ბრაზილიელი, სოფლიო ელაპარაკებდა, მაგრამ რასაც აკეთებს და საიდანაც მოდივარ და საიდანაც მოდის, ეს არის ძალიან მხოლოდ საამაყო. მხოლოდ საამაყო, იმიტომ რომ არ არის რა ეს ესე რა, არ დაუბადებული ვართ ისეთ ადგილას, სადაც აი ეგ კულტურულად დღესდღეობით ყოველ შემთხვევაში ინდონეზია არის ფეხბურთი რო ამ ბავშვმა ყველა ალაპარაკა რა. უყვართ სიმართლის თვალებში შეხედვა რა. ესეთი რაღაც ახლა რაც ვაკურდებოდი მე რა ახლა. მე სიმართლე გითხრა მინდოდა რომ საფრანგეთს მოეგო ახლა ბოლო ეგრია რა. რაღაც ნაწილად შემათთვლი ამ ქვეყანას აქ მიმიღეს, ამგზარდეს, ყველაფერი მომცეს. აგერ ჩემ შვილებს ყველაფერს აძლევენ და ეგრია რა. ამის დაუწება არ შეიძლება რა ესე. მე ვიცი რომ ხალხი აქ არის 10-20 წელი და კიდე ამათ აგინებდა. მაშინ თუ აგინებ წადიშე кайკაცო და იცხოვრე სადაც გიხარია შეცხოვრება ხო. მე ვიყავი ფრანგების მხარეს. მაგრამ გულისიღრმეში რა თქმა უნდა მესი უნდა გამხდარიყო, იმიტომ რომ ეგ რო არ გამხდარიყო, მე როდესღა გახდებოდა სიტუაცია, ხო? და რომ გამოვიდა ფრანგებთან რო ვილაპარაკეთ, აი ესეთ რაღაც იძახოდნე, რომ გვიხარია რომ მესი გახდა და ნუ რაღაც მომენტში მაინც მესი გადაძალა, ისე რა ქვია, მიუხედავად ამ ემბაპეს დრო აქ კიდე, ემბაპე მე მგონია რომ გახდება. სოფლიო ჩემპიონისტი ისე მგონია რა, მაგარი ბიჭია ეგეც. მაგარი სპორტსმენი არის და თან სხვათაშორის მე მგონი რომ თვითონ წრე რა წრეშიც არის რა დედმამა მეგობრობა და თვითონ ის აგენტი ვინც აქცევს ყურადღებას რა ჩემი აზრით კარგად აქცევენ ყურადღებას მაგბიჭს რა და არ აუვარდება ალბათ თავში და ფრანგები ამბობენ მაგას რომ კაია რო არგენტინა გახდა იმიტომ რომ მესიმ დაიმსახურა კაია რო არგენტინა გახდა იმიტომ რომ მესიმ დაიმსახურა რა ხო და აი მაგის აღიარებაც ხო არ არის ადვილია რა ბოლო ძალიან ახლოს იყავი და შეიძლება საფრანგეთი გახდარიყო კიდე ესე რა ქვია სოფლიო ჩემპიონი, მაგრამ მაგის აღიარებაც რო შეუძლიათ
აი მაგიტო ვაფასებ რაღაც რაღაცებს აქ რა, იმიტომ რომ სიმართლის აღიარება შეუძლია. ხანდახან მწყება ხოლმე გულიო ხალხს სიმართლის აღიარება არ შეუძლია და რაღაცას ეჭიდება, რაღაც ხავს ეჭიდება და რაღაც ძველს და რაღაცას რო ვეჭიდებით, ჯობია მოდი ახალზე იზრუნო და ახალზე წინ იყურო რა, ვიდრე ო კაი უკან ხო ნახეთ რაც იყურე, ხო მოდი რა ხდება წინ და ჩვენ ასე მგონია რომ აი ესე უკან ყურებით დავდივარ და აქ იყო ვიძახი და აი აქ წირა არის, წირა შეგლია რომ გავაკეთოთ რა. აი მაგითო ვიძახი, კაი იქნებოდა რომ აი რატო ვიძახი მეცნიერებაზე რა, მეცნიერება გრძელდება და გრძელდება და გრძელდება. სპორტსმენი 10 წელი ხარ ხა ماشي ზენიტში და მე 10 წელს მე გინდა არ გინდა ეგრეა რა, საკუთარ ქვეყანას შეიძლება არ დაუვიწყდე, მაგრამ ვიღაც ვიღაცებს მე ძალაუნებურად თავები იცვლება და აუვიწყდება. აი მეცნიერებაში როცა ხარ ძლიერი, მაშინ ასე მგონია რომ არავის არ დაუვიწყდები რა. შეიძლება მე ჩემ თავში ფიქრობ ვის რა შეინტერესებს ხოლმე რას ვაკეთებ და როგორ ვაკეთებ. ეგრეა რა, ახლა ერთ დროს ხარ და მე აღარ ხარ რა. აი მაგას სპორტსმენებს უჭირთ ხოლმე მაგის აღიარება და საერთოდ ხალხს უჭირს მაგის აღიარება. ეგრეა რა, ერთ დროს რო ხარ იქ შენი სიამონება ხო მიიღდა, ახლა ამ შენი სიამონებით ნუ გადააბეზრებ რა ყოველას თავს. აი მე მასე უყურებ რა, აუცილებელი არ არის რომ სულ შენზე ვილაპარაკოთ. აი მე მასეთი მიდგომით უყურებ რა ახლა. და თუ რატო არ თანხდებოდი ხებს ინტერვიუზე და აი ესეთ მდგომარეობაზე, ახლაც რო აქ გავარდა რომ გელაპარაკებ. აი არ მაქვს რა რაღაც სურვილი რომ ხო ვიყავი, ხო მორჩა რა ეგ ჩემპიონი, ჯობია ახლა ილაპარაკოთ იმ ბავშვებზე ვინც მოდიან, ახლა მე ვიყავი და ვსიო წავედი რა, მაგრამ რავი, რატო დაგეთახვი? არც ვიცი რატო დაგეთახვი, რა ვიცი. შემაწუხე ალბათ, იმდენჯერ მომწერ და დამირეკე და მაგით დაგეთახვი. ხო და ისე თუ რა კაია, იმიტომ კაი, ახლა მე კი მეუხერხულება მაგას და მე რო ვიყოდა რო უყურებ, მე ხო უყურება რა თქვენ გადაცეთ. მე გსიამუნებს რა თქმა უნდა. ჩემ თავზე როც არის, ეგ მეუხერხულება თორე ახლა. ხუბზე რო ვაკეთებ კაია. რა თქმა უნდა, კაია ვიცით ვიგებთ, ნუ როგორ არის რანაირად არის რა. როგორ მოახერხა მე სპორტული კარიერის მე ცხოვრების გაგრძელება და ასე შემდეგ რა, ეგ მნიშვნელოვანია, მაგრამ მე რომ ეხება, აი მაგიტო ვიძახი, ვის რა შეინტერესებს რა.